დაჯგუფება, რომელიც თავის თავს მედია ჯგუფს უწოდებს უკვე მეცხრე არხის ჟურნალისტების ბიოგრაფიითაც ინტერესდება. დღეს მათ იერიში მიიტანეს ტელეკომპანიის სამტრედის ბიუროზე, თუმცა ოფისის თანამშრომლები მათ ეზოშივე დახვდნენ და შენობაში შესვლის საშუალება არ მისცეს. გარკვეულმა დაჯგუფება მეცხრე არხის თანამშრომელთა ერთგვარი დაკითხვა პირდაპირ ქუჩაში დაიწყო, რასაც თან ორი ტელეკამერით იღებდნენ. მათი კითხვები ასეთი შინაარსის იყო: ასრულებთ თუ არა ქართული ოცნებისა და სამტრედის ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელის მურმან კაშიას დაკვეთებს. რატომ არ მოყვა მეცხრე არხის თანამშრომლების რეაგირება თავისუფალი მედია ჯგუფის წევრებზე გუშინ ქუთაისში მომხდარ თავდასხმას დაკითხვის შემდეგ დაჯგუფების ხუთმა წევრმა მეცხრე არხის თანამშრომლების დევნა უკვე ავტომობილით განაგრძო. Microfonul, Jalina, Husa, Mega, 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 Mega